მე მახსოვს, რომ ბოლოს ჯონ სილვა გამოიწვია რა, ევენზე იყავი იქ ტელეფონით მისი სახელით და უბრალოდ მაინტერესებს იყო თუ არა. არა, ჯონ სილვა არ არის, ჯონ სილვამ თვითონ მომწერა, რომ მინდაო იაირ როდრიგესთან ბრძოლაო. რაღაცა გადაკვეთები გქონდა social media-ზე ერთმანეთთან უკვე DM-ებში. და ნუ არ ვიცი ხა რამდენად იაირ როდრიგეს მაგას მისცემენ, მაგრამ ჩემთვის წარმოუდგენელია, რატომ უნდა მისცენ იაირ როდრიგესს. რეიტინგში მეათე მებრძოლი იყო, იჩხუბა, წააგო, ძალიან რეალური იქნებოდა, რომ ეს ბრძოლა დაგეგმილიყო, თუმცა მის ერთ-ერთ მეტოქესთან მექნება გადაკვეთა, ასე რომ. ყოფილ მეტოქესთან. კი ბატონო. ვა, ეგ ადური და ჩინური ჯინსილა მეღალება. არგენტინა. არგენტინა. კევინ ვალეხოს არის სახელი და გვარი, მაგასაც გეტყვი, არაფერი დასამალი არ არის. ვიცით, ეგ ხო, რა თქმა უნდა. კევინ ვალეხოს, მაინც რამოდენიმე ბრძოლა მოიგო UFC-ში, Contender Series-დან მოდის. ასაკით პატარა მებრძოლი არის, თუმცა საკმაოდ კარგი მებრძოლი. დიდი თავით და დიდი ტანით. ვა. რო ვერ აღაცილებ ეგეთი.